საქართველოს მზეს და ზეცას, საქართველოს ძლიერებას გაუმარჯოს. ჩვენ მოშკაცობა ძველთაგან მომხდეს, ყველამ გაიგოს, ყველამ იცოდეს. ჩვენ შეიძლება ბრძოლაში მოვკვდეთ, მაგრამ არც მაშინ ვტოვებ სიცოცხლეს, რადგან სიცოცხლე ასე ნავარდობს. სიკვდილის ყველა კარი დარაზეთ და იმ ბედნიერ დღეს გაუმარჯოს, როცა ჩვენ გავჩნდით ამ ქვეყანაზე. ნერვმა დავლოცოს ქართველები და ოსები, ნერვმა დავლოცოს სრულიად საქართველო.